İstanbul bir koyular. Çünkü her tat, onda outsili blat, süt solda okle kanşı, onda şev solu teskoy kana, da şev solu tukete sobisken. İnarim tavruba. Tavru bari halkizgan dakirve buli adamiyan. Çünkü koylani, lutsat müdüver tarçölebse, kira op, çünkü tavruba. Esunda gaygus, im adamiyan o biz tavruba şıptır. Çünkü bir çıptmaz, და ჩვენი გადასახადებიდან უხდით მას ხელფას. იმის მაგივრად რომ მან ეს დააფასოს, ის როგორც კი მოდის თავრობაში იმატებს დანამატებს, ხელფას იზდის და ხალხი ავიწყდება. ეს ერთხელ და სამუდამოდ უნდა მოისპოს და აღარ უნდა მოხდეს ეგეთი რამ საქართველოს. ორიოდე სიტყვით მოგახსენებთ იმ ძირითად რეფორმებზე, რომელიც შიდა პოლიტიკის მიმართულებით იგეგმება, სანამ ჩემ კოლეგებს გადავცემდე სიტყვას. Პირველი და უმნიშვნელოვანესი იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა, რომლის ხერხემალი იქნება ად რაიონების, ქალაქების, მერების, გამგებლების და საკრებულოების ფინანსური დამოუკიდებლობა. თქვენს მიერ გადახდილი გადასახადების დიდი ნაწილი დაარჩება ხალხს, დაარჩება თქვენს რაიონს და თქვენ შეგეძლებათ გადაწყვიტოთ თქვენი სკოლების, წყალმომარაგების თუ გაზ გაყვანილობის და გზების და კომუნიკაციების ბედი. Ჩვენი უმნიშვნელოვანესი რეფორმა იქნება თავდაცვის მიმართულებით. მოგეხსენებათ რა გარემოება, რა გარემოა დღეს საქართველოს ირგვლივ და რამდენად ჭირდება დღეს საქართველოს თავდაცვა და უსაფრთხოების ქოლგა. პენსიონერებს, ვეტერანებს, სოციალურად დაუცველებს გამონთავისუფლებული 70 მილიონი ლარით მოახდეთ მათ მედიკამენტებით უზრუნველყოფას. ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ შეძლებთ თქვენი მკურნალობის პროცესი გახადოთ სრულყოფილი. ანუ 8 ოქტომბრიდან მოძრაობა სახელმწიფო ხალხისათვის. პენსიონერებს, ვეტერანებს, სოციალურად დაუცველებს პირდება 70 მილიონი ლარი თქვენი მედიკამენტების შეწყვეტის კომპონენტში. თქვენ აღარ გეკნება ჩიში იმის, რომ ჯანმრთელობის დაცვა გახადოთ სრულფასოვანი პროცესი. ძალიან ბევრი მიმშელეთ თელმა გუნდმა. ვინ შეიძლება და ყოფილიყო ამ ქალაქის მაჟორიტარი დეპუტატი ჩვენგან? ვინ დოდა რომ ყოფილიყო ისეთი ადამიანი, ვინ ძველ დიდებას დაუბრუნებს ამ ქალაქს? დიდებული ქართველი ბატონი კოტე კემულარია. მოგესალმებით ჩემო საყვარელო ფოთელებო. მე ძალიან ამაყი და ძალიან გახარებული ვარ, რომ ჩვენი სასიკადულო მამულიშვილისგან, ბატონი პაატა ბურჯულაძისგან, რომელმაც ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საყვარელი საქართველოს სახელი მთელ მსოფლიოში გაეტანა და დააშეაკრევინა. ფოთი ევროპული უძველესი ცივილიზაციის სახელოვანი ნაწილი იყო თქვენ გარემოსთან. ეს საუკუნის უმნიშვნელოვანესი საზღვაო ჭიშკარი გახდა. ის ახლაც გამორჩეული შესაძლებლობების საზღვაო პორტია, როგორც შავი ზღვის, ასევე ხმელთაშუა ზღვის მთლიან აუზში. არ შეიძლება ბატონებო ანაკლიაზე საუბარი ფოთის გარეშე. ეს არამარტო შეცდომაა, ეს დანაშაულის ტოლფასიც არის, იმიტომ რომ ეს ერთი სეგმენტია. ერთი ძალიან დიდი საერთაშორისო ეკონომიკური პროექტია. მე ბევრი რამ ვიცი, რა თქმა უნდა, ჩემი საყვარელი ქალაქის პრობლემების შესახებ. ძალიან ბევრი რამ ვიცი თითოეული გაჭირვების შესახებ, რომელიც აქ არის. და ჩვენ 9 ოქტომბრიდან თითქმის ყოველთვის ერთად ვიქნებით. და მე ნამდვილად იმ ადამიანის გვერდით, რომელსაც უზარმაზარ პატივსენ, ბატონი პაატა ბურჯულაძეს, ჩვენი ამ ძალიან ძლავრი და ნამდვილად ყველაზე ძლიერი, მინდა გითხრათ, და ნამდვილად იმ შესაძლებლობების მქონე პოლიტიკური ძალის, ახალი პოლიტიკური ძალის ხას უსვამ და გუნდის, რომელიც თქვენ იხილებთ, ამ ძალიან ძლავრი გუნდის მეშვეობით, ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ხელისუფლება საქართველოში. კულტურად უიმედობა დაინერგა თითქმის ყველა მიმართულებით. ეს შეუძლებელია, ეს უნდა შეიცვალოს. მაგრამ ფოჩი საქართველოში ინტელექტუალები ცხოვრობენ, საოცარი პოტენციის და შესაძლებლობების ხალხი ცხოვრობს. თქვენ გოლივაფირო, ჩვენს ერთობას გაუმარჯოს.